Tbilisi Merioci, proiect Kalibi Rogorc aktorebi ცვლილებებისა და გაძლიერებისათვის prezentația გაიმართა. Proiectul Amerikis Shertebuli Shtatebis gamitarebis da agentos mkhardacherit. Kalta sainformatsio tsentris mier khortsieldeba. Ეს უცხოდ ახალ პროექტს გახდა საინფორმაციო ცენტრი USAID-ის მხარდაჭერით, რომლის ძირითადი მიზანია ეკონომიკური ეკონომიკური პოლიტიკური გაძლიერება და სამშობლო პროცესებში ქალთა ჩართულობა. Და რასაკვირველია, ინფლუენსერ ადგილობრივ თვითმართველობის არჩევნებში ეს ესენციური განსაკუთრებული მნიშვნელობას იძენს. Ჩვენი მიზნები ჯგუფებია სოფლად ცხოვრების განაგებით, ასკოდი პოლიტიკური ინტერესები და კონკრეტული დაზარალებული ადამიანები. Პირველ რიგში ჩვენ ვიმუშავებთ მათ მობილიზაციაზე და მათ აქტივობის გაზრდაზე. Și să vă mizați economia gazelele, bazul matic, nu dați lați cum vă mai trau să și dure economia, vă sa că trebuie și cum și au spus că sunt politica și eu nu spun să amestec dacă au și pe tine, și au politicul partii, evident, dar vom șapte asemenea, să cadă de globa zi, da, ჩვენ აქ იმისათვის ვართ, რომ დავიწყოთ USAID-ის ახალი პროექტი, სახელწოდებით „ქალები როგორც აქტორები მშვიდობისა და გაძლიერებისათვის“. გსურს, რომ ამ პროექტის საშუალებით ქალების გაძლიერება შეუწყოთ ხელი და დავეხმაროთ პოლიტიკასა და ეკონომიკაში მოსასვლელად. Proiectul autor este Madame Streb, Sirita Diamoțanebi, Taget Mili, activă pe Bita Honis, pe Bita Asnes, Șehotra Zesit, Udgama Uida Google, Magradze, Parlamentul Iskenderului, Sapčos Terma, Imbrul Sada Gamoțu Ebzei, Saobra, Romelis Politica și Chartul Kaleb Sakut. Arčevnice Karze a Mondgari, ta Kalta organizație, da Sartașorze organizație, idem vrt Halah Senebe, Kartul Sazogadu, da sta operul este Olisa Matvic, politicul i nebe unda Gamu Avlinos, Kalebi Arian Zalian s-a interesat, au ține vele actori, i mistu sro, care a nașit multe, sunile vele, care a nașit multe, zgarni Kaleba. Kartul la Kaleba, da, da, stores, ro, mat și zele tunari, Zalian s-a pasucut să vă postăm, Zalian argiga da scoate amigos, i s-o tri ministrul Americiu, în caos Zalian, Hristeul ministrul Viaria, da, is parlamentele, vei vizi caos Hristeul. Imitor organizat, vela scoacă, sadac kalebi arian, bravo, ar mutca, ili, ჩვენ ეს ადგილი მოვიპოვეთ, ძალიან კაცრ კონკურენციაში მამაკაცების გვერდზე. Შეხვედრა სახელმწიფო უწყებების, პოლიტიკური პარტიების, საერთაშორისო და ადგილობრივი არასამთავრობო სექტორის, აკადემიური წრეებისა თუ მედია საშუალებების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სახალხო დამცველმა ანგარიშიდან იმ ნაწილზე გამახვილა ყურადღება, რომელიც გენდერულ საკითხებს ეხება. Ძალიან სერიოზული გამოწვევები, სერიოზული პრობლემები ამხრივ. Სხვადასხვა დონეზე ქალთა მონაწილეობა საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში არის ძალიან შეზღუდული, ამხრივ არის მნიშვნელოვანი კონკრეტული ნაბიჯების გადათმა სახელმწიფოს მხრიდან იმ საზოგადოებრივ მდგომარეობა გაუმჯობესდეს და გარალის ხოლმე. ცენტრალურ ხელისუფლების წარმომადგენლებმა სასწაულები ადგილობრივ მართულების ორგანოებში და სხვა სტრუქტურებში გადაწყვეტილება შეზღუდული და შეგვიძლია საბადოები ტექნოლოგიური ინსტიტუტის სამწუხაროდ შეგვიძლია კონფერენციის გადაწყვეტილება. Შეხვედრაზე იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. მოგვიანებით უწყების მიერ საჯარო სივრცეში კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ ის მხარს უჭერს ქალთა პოლიტიკურ და საზოგადოებრივ აქტივობას. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ პროექტის განხორციელებაში მონაწილეობს, ვინც მონაწილეობას მიიღებს და შესაბამისად, ვინც რაიმე ფორმით დასუფრად შეეწევა კარგ საქმეს, რომლის წარმატებაზე ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი წილად იქნება დამოკიდებული. Zogadat că ești zagmatului la mine. Mi se dat oare simet de probleme. Am dat de zbei sub coala și fapte cu Dumnezeu. Ați le putut martiri în locul lui. Martiri, ceșmar, banalul de ceșmar de bat. Cum scoau bașul, cum era și scris și uris, așa e zbei, am avut de des. Probleme fi și în asta, și în des, ce mi-a zis, des. Anacolism a cerut, ce au făcut, am terminat, am atins, nu zogadat, dar am scoat lui și am zis, arsenal. Tamar Joaniam ghe im aktivobebze ga amahuila qulatqeba, romelsats tsentraluri saarchevno komisia genderuli kutkhit akhortsielebs. Chven aktivobebas chartuli svadasva aktivobshi, romlebit ziritadat mimartulia khali amurchevlebis, khali kandidatebis da khali saarchevno administratsiis samshovebis chartulobis dazvisken, saarchevno protsesshi, raktomda. Chventis mnishvelovania khalkha archevnebshi monatsileobastan ertad gaizardos aramkholod monatsileoba, aramed monatsileobis kharisits, amiton chven tanamshvelobt saartashorisho da adgilobrivi organizatsiebdan, organizatsiebtan, romlebits mekhmarebian unarebis gamitarebis treningebis shemushaveobasa da danakhortsielebashi chveni samitsin grupebistvis. Kalta Sainformatsio Tsentris garda proiektis ganxortsielebashi fondi TASO, akhalgatsrda ekonomistta asotsiatsia da omisa da mshvidobis gashukebis instituti monatsileobs. Is GALS, Tbilisis, Mtskhetamtianets, Kakhets, Samtskhet-Javakhetsa da Imerets moitsavs. Proiektis mizani kalta politikuri chartulobis khelshetsqoba da temits mobilizebis gzit matsi sotsialuri da ekonomikuri gatsliereba.